შეუძლებელარს ჩემიერ უარის ყოფა ქრისტე მეუფისა ჩემისა. Წამების წინ განუცხადებია ქეთევან დედოფალს. Ფრანგი მოგზაურის ჟან შარდენის სიტყვებით შაჰის წინადადებაზე ქეთევანმა უარი განაცხადა ქართველი ქალისთვის დამახასიათებელი საოცრად ურყევი სიმტკიცითა და გამბედაობით. Როდესაც ჯალათები მივიდნენ, ქეთევან დედოფალს მოუთხოვია დრო, რათა თავის სამლოცველო შეელოცა. Ამის შემდეგ ის მოედანზე გაიყვანეს და ცეცხლში გახურებული შანთებით აწამეს. Ხოლო მუნდა ესწრნენ ფრანგნი. იმ დროინდელ საქართველოში ფრანგი ზოგადად კათოლიკეს აღნიშნავდა. დააიღეს წმინდანი ნაწილნი წმინდისა ქეთევანისნი ფრანგთა და წარიღეს თვისთანა. Პორტუგალიელ მისიონერებს გულისხმობდა ქართველი მემატიანე ბერი ეგნატიშვილი, როცა ახალ ქართლის ცხოვრებაში 1624 წელს შირაზში ქართველი დედოფლის წამებას აღწერდა. წელს პორტუგალიელმა ბერმა მამა ამბროზიომ საქართველოში მეფე თეიმურას დედის, ქეთევან დედოფლის წმინდა ნაწილები ჩამოუტანა. Ისტორიული დოკუმენტების მიხედვით ქეთევან დედოფლის წმინდა ნაწილები ასევე გადაასვენეს გოაში, დეგრასას მონასტერში. Ასევე ლისაბონში, ვატიკანში, წმინდა პეტრეს ტაძარში, რუსეთში, ზაგორსკის მონასტერში. Მივესალმები ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრებს, აბა ალავერდელ მიტროპოლიტ დავითს და ავჭალის წმინდა ქეთევან წამებულის სახელობის ტაძრის წინამძღვარს, დეკანოს გიორგი რაზმაძეს. დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. Მადლობა ვთ. Მეუფეო, გავიწყოთ იმით, რომ წმინდა დედოფლის მოწამეობრივად აღსრულებიდან თითქმის 400 წლის შემდეგ საქართველო მისი სამშობლო წმინდა დედოფლის წმინდა ნაწილის დაბრუნების მოლოდინშია. თვითონ ეს ფაქტი ძალიან მნიშვნელოვანი არის. Მე ვფიქრობ და ალბათ თითოეული ქართველი მართლმადიდებელი, რომ ეს არის ღვთის დიდი წყალობა და კურთხევა, რომ ამდენი ხნის შემდეგ, საუკუნეების შემდეგ, ქეთევან დედოფალი კვლავ საქართველოს და ქართველებს შეეწევა და მფარველობს. მისი ნაწილის აღმოჩენა და მოლოდინი მისი საქართველოში დაბრუნების, ეს არის ღირს შესანიშნავი ფაქტი, რომელსაც ალბათ ჯეროვანი აღქმა, გააზრება და შეხვედრა მომზადება სჭირდება. ქეთევან დედოფლის ნაწილის მოძიების ურთულეს საქმეში ბევრი ადამიანი მონაწილეობდა, მაგრამ არ შეიძლება არ ითქვას მამა გიორგის მუხჩაოხრელი შრომა ამ სიწმინდის ძიების საქმეში. ეს მხოლოდ იქ ჩასვლას არ გულისხმობდა, მასალის დამუშავებას, სამოქმედო გეგმის შედგენას, ურთიერთობას იმ ადამიანებთან, რომლებიც მეტად თუ ნაკლებად დაკავშირებული იყვნენ ამ დიდ სიწმინდესთან. ამდენად გაბმული გზა, ხელული და უხილავი საქართველოსა და დანარჩენ ამ ქვეყნებს შორის ძნელი შესანარჩუნებელი იქნებოდა, რო არ ყოფილიყო მონდომება მამა გიორგის და მისი თანხლები, თანამდგომი ადამიანების, რადგან ის პერიოდი რთული პერიოდებითაც იყო სავსე, ხიფათით სავსეც იყო. მოლოდინი დიდია, მაგრამ სიფრთხილე და გონიერება გმართობს ყველას. Არსებობს ასეთი ისტორიული დოკუმენტი. 1627 წლის 14 ოქტომბრის ცნობა, სადაც ავგუსტინელი ბერების წინამძღვარი, მამა მანუელი იტალიელ მისიონერს, პიეტრო დელა ვალეს რომში ატყობინებდა. გოაში ჩამოვედი და ჩვენი მონასტრისთვის ჩამოვიტანე ქეთევან დედოფლის წმინდა ნაწილებიო. აი ამ ისტორიულ დოკუმენტზე დაყრდნობით 1998 წლის იანვარში რეზო თაბუკაშვილის კინოექსპედიციამ ინდოეთის ქალაქ გოაში დაგრასას მონასტრის ტერიტორიაზე წმინდა ქეთევან დედოფლის წმინდა ნაწილების განსასვენებლის მოძიება დაიწყო. მაშინ ხუთდღიანი ექსპედიციის შედეგად მოხდა შეთანხმება ინდოეთის მთავრობასთან, რომ დაიწყებოდა დაგრასას მონასტრის ტერიტორიაზე არქეოლოგიური გათხრები. ბატონი რეზოს გარდაცვალების შემდეგ კიდევ ორი ექსპედიცია ჩავიდა გოაში, მაგრამ წმინდა ნაწილი მოძიებული ვერ იქნა. მამა გიორგი, როგორ გამითარდა მოვლენების შემდგომ? ბატონ რეზოს სამწუხაროდ აღარ დაცალდა ნაწილების მოძიება ინდოეთში, ავადმყოფობის გამო მან ვეღარ შეძლო და მერე ისიც რომ ის გარდაიცვალა. ამის შემდეგ, როგორც ვძანეთ, იყო ჩასული რამდენიმე ექსპედიცია, რომლებიც როგორც თითქოს წყაროში იყო მითითებული, ეძებდნენ დედოფლის ნაწილებს იქ, მაგრამ ამ კვლევებმა უშედეგო ჩაიარა. დაახლოებით 98 წლიდან ესეთი ცნობილი
arheologii da mecneri Nizamudin Tahiri. Sataușii ce au dat gatrebs, aici ascuagza mușeobisa, da, irolic și șeisa la Tsaruebi, am Tsaruebi de Daknovit, man, irolic și era scola de mișonului a Dahadki în Aispati, roman, națiul ta gansa suenebels, agresa smonaser și eca va scoa adgili, da, etapul vreva ce e țadarom, aiam, bazilic este uis mieglia. Mi-am dat gândit că tromruța oria ta se elspe, eu admomica induci ceasula, e sa adgile vii, se uger džungle vii, tiho sau se. Mi-ți scora că e vita, gore vii, da, titon, da, agresa se întreul monaser și ski, i cramu de nimic cu aigo, moție buli, ahmocenul tare de vii, o tatgenili, magram, ai zis, da, ti madgal ze sada caru e vii, mi-uti tebden. Rom განისვენებდა da câteva unde duc lipsmina națiilebi, amadgi lipsi, samțuharu taga aragmoșta, es şaui cu islus cum ar omeli tcaru lipsi comitete bol. Ai zustat amasim gomareos, nizamutin tăcheri, sestii dam să cure barom, mam şeisa ula. Bazili ki sarse boba, romeli tc sacurt cheulis marjoe nam credam chariv de bare obda, da ai tăi tc zustat amadgi lipsi gatmenta. Da roța Bolom de aici, când spun de aici, s-a gândit mi-a aici, când au ieșit plebuli, rogor tăroșii am ieșit plebuli, meore tăroșe, de ce că pomocenii aici, când șauiz cu luscuma, romulșii cei care au abțat nebuli, zulis națiile, dar pirolii veșe sau lidan, dar gînda rom, este cu totul de cals. Tăroșii și agniști muli aris, practic rom, xolot câte un de doclis națiile bi impopevota calis calis. Xolot ai am tăgresas monaster, știi, anci nu cu e cu totul de catolic misionere. Romlebici mat gălzei cu nen, dacă zăludi. Ce s-a luat gamul din nare, mat ta adgines romeci cu calis, marjuna helis națiili, da, ok, da, hlovite si horiatas sami celi, roța mang și guat copina, rom, ahmucenili așa cu scobo, da, mi-am din nare ops, este intensivuri mușaoba. Și am dat ce am moguit ea, horiata hlovite, horiata sexual și mi se moguit ea, cam zăureba indoeci, s-a dat jerky de catrebis perioci cu scola peri. Da, orietat schrațel suke, ideea ti expediția ședga, romele suke, națiile bi cam bzane boli, e clienat iho, se tcu atât, da, conserul boli, e scathrebi, hola pe stau și sad gili conda micenili, da, e suke, cartule bi suse durpa si cmina națiile bi, uke, am bzane boli iho, arheologii rumzom și iho, gada bzane boli, șau i cuislus cum masa nertat, da, uke, da, ca boli iho, DNA-mi s-a analizat și a dare. Ce în gathrebi zdros, impatara bazilica smiuaculiet, romele ți manam de arcianda. Am pătara sărdar și rogorț șans, bere bie gribe bătunem. Da acue, țminda națilepsi năxaldunem. Meu peo, ai rogorț mama Gheorghe Brțanebs, țlebis manzilse. Da grasas monastris mthavarit adzris teritoria zemim din areob da arheologii uri samușaubi. Magram, rogorț aghmoçinda, țminda națili davanebuli copiula mțire bazilica și igive relikuarium și igive si țminde ta sațavși. Ai amis șesahep turme meținiere bistuiz, manam de țnobili ariko, ho, mama Gheorghe. Meupeu, ide vrea Artur lepta siți mi dismoție băs? Im țaruebis Artsodna, romăză, tapuznăbitat, stamparebitat, metna clebatunda, da edgina, tadgil sam copeli, am siți mi dis. Anu țaruebis ugulă bel copa, romăleț, sam țuharut, centanat, scșerșem tova și albat, pe bahom. Aman, țaruebis și salam, gana piroba, metna clebis, izustit, indoeli, arheologi, bisatuis, რომ დაედგინა თადგილი თუ სად უნდა წარმოებულიყო არქეოლოგიური შესწავლა. Სასახელოდ უნდა ეთქვას ამ არქეოლოგის, მისი მართლაც შრომა და დამსახურება ამ საქმეში დიდია და ღვთისგანგებულება კიდევ ადამიანის გონებისათვის მიუცდომელი, სრულიად უცხო, სხვა აღმსარებელი ადამიანის ხელით ეს დიდი სიწმინდე გამოგვიშვა ჩვენ. წყაროების ცოდნაზე და მის კარგ შესწავლაზე გახდა შესაძლებელი Adgăsăm copelis Miculeva, s-a dat sau muște zirpasi sițmine. Arăs ora de targ neboda turme țaroși, hom, modzie bisat gili. Ori este țaroi cu capitelul, da capitulul, romani certi s-a cum nici nu da, meori tax nici nu da, a când am gaun dinare, se ghi țaroi biaric nertmani, tan și gerebuli, da mi-a ghit hatrom, niza mudir tahita nertat, din două arheologe tanertat, mușa opte, n-am coleva și portugalii, specialiste. Da, zutat mat mierik ne dat genili, es tsaroebi, romlebits Gulbekianis gamoțemebze iqo damqarebuli da mat agretve am Gulbekianis tsaroebs daumates zalien iseti saintereso mklevari Siluaregos, ese tvkat nashromi, romelshits ukve soret iqo shetanili es
capitulos ambavi axnili, romelmac uk amatvis soreg zagaxna imiske rom mieklet im 17-mis romelsat ezept. Capitulo mamoxna praktikulat saidulo. Akhlobit ai rogot tviton amoben ai amaze amashi iqo mtavari gasagebi. Ყველა დოკუმენტში მითითებულია, რომ ქეთევან დედოფლის წმინდა ნაწილები დაგრასას მონასტერში დაცულია შავი ქვის კუბოში. Აი შავი ქვის კუბო ყველგან ფიგურირებს ყველა დოკუმენტში. Აღმოჩენა აი აქ მოხდა. Ისე როგორც ეს წყაროებშია მითითებული, საკურთხევლის მარჯვენა მხარეს მეორე ფანჯრის ნიშაში. Როგორც ჩანს, სახურავის ჩამონგრევის დროს შავი კუბო ფანჯრიდან გადმოვარდა და დაიმსხვრა. Ძვლის ფრაგმენტს კი ჩვენ ნამსხვრევებ ქვეშ მივაკვლიეთ. Zvalit inam Hrist Nazil Shiadgez. Istoriului documente vedkit nobiliarum odșit de doplis heulis toret es Nazilina Heboda. Roca ikna modzibul e șaukis luskuma, ta margiona heli zvali e zvali. Oreta schrațeli au fost, manam de iho e scola peri napovni, magra veri hebda, sana mi spolom de arga izmi de istoritorie, dar nici ne arda conserva. Lode de uzarmazari quadroe, vita asesem de. S-a interesat, robi s-a domine, s-ar spune, musulmane vei arie. Musulmanebis xelit ikna natsamebi ketevan dedopal da mati xelit qutisgangeba mise isurva rom mati xelit modzebuliqo da rotsa uke igebda nam natsileps ai sautsari fakti moxta uzarmazari kvadro moqta qedlidan da am mushas daetsa da titun qobian gakorebulebi rom nakatsrits ki akhoni am adamians rotsa lodis kvemondan gamoiqvas titonats uke da titonats uke რა შეეხება ისტორიკოსებს, მას შემდეგ რაც უკვე დადგინდა რომ ეს წმინდა ქეთევან დედოფლის წმინდა ნაწილია, მათ თქვეს რომ უბედნიერესი ხალხი ხართ თქვენ ქართველები. Ამ ხელა წმინდანი რომ ყავთ, მაგრამ ძალიან ბედნიერები ვართ ჩვენცო. Იმიტომ რომ ჩვენს მიწას მარგალიტივით ამშვენებდაო. კი, ამას პირდაპირ არ ნიშნავდნენ იქ მეცნიერები და ქეთევან დედოფალს ეძახდნენ ინდოეთის მარგალიტს. 2009 წელში როცა ჩვენ ბოლო ის ქონდა პრესა o acelele bolii, câte unde dopali, câte unde dopali, ta. S-a și portrete, iau. Indoetistul, câte unde iratu gata, toali patru s-a nimargalit. Mi s-a mut am eu, am imdru unde am soplus. Natla dacena, tu rașeozlea, adameanul, mitul frucalul, sisuste, ptișețen, canacurăm, telim soplu, imdru unde el de rogor ceas. Am Enit gamut cu el, mod să mă obis, sit cu el, mod să mă vom. Mas mere rodesat catolică misiune, mă bere, mă gada, absanes, nazile, indoeci. E să mă vom de nat, dici tapeci, lebo să aftem, dar rut, revand lam de indoeci, ketonit, dar ce robot, toali patiu, să ne margalite. Da, mama Gheorghi, ide vert că vrom gauih senot. E spiruelie emoția. Roța arheologii ursa zogadoe bășit, cu un camugitan, este mindana zile. Წარმოიდგინეთ, 98 წლიდან ვიყავით დაკავებული ჩვენ ამ საქმიანობით და როცა ხდებოდა ხომ ექსპედიციები, იმას მაინც ვფიქრობდით, რომ რაღაცა შეხება ქონოდა ქართველთა დედოფალთან და ყოველთვის აი ესე რაღაც მარტო წყაროებს პოულობდით იქ მოხდა ისე, რომ სხვადასხვა წყაროებში ევროპაში მუშაობის დროსაც რაღაცა გარკვეული წყაროებს მივაკვლია. თვითონ აი ნაწილებთან შეხება ისეთი ჩვენთვის წარმოუდგენელი ყვამოს ვერც ვფიქრებდით. Imitom rom seti kolosaluri da uzarmazari sakme unda gaketebuli iqo da tan gulis yigmeshi imastas fikrobit rom dges shesazlebeli iqo tu ara amis gaketeba to 4 tsqlis gamolobashi mitom minimaluli iqo chven tvals ketonopis natsilebi da rotsa ugitkhes rom shavikhis kupu napomnia da es chventvis martla gasakviri fakti iqo miveget gadatsqotileba rom დამგზავრებული ყავით ინდოეთში და როცა უკვე მოხდა ჩვენ ფიქრობდით რომ მხოლოდ შავი ქვის კუბოზე იყო იქ ლაპარაკი, იმიტომ რომ იქ ვერ წარმოვიდგენთ რომ ძალს მიაკლებდნენ. Და როცა უკვე ეს ზლები იქნა მოგზანებული და ჩვენ ნახეთ, არ ვიცი, ეს ინდგა მოქმედი სიხარული. ამას ადამიანი ვერ გამოთქვამს. Ისეთი საოცარი განცდა დაგვეუფლა. Როცა პირველად ვიყავით 2000 წელში ინდოეთში, სუტ ტერაქტები ხდებოდა და კინაღამ ერთ-ერთი ტერაქტის ფლეპლი ჩვენს გავხდით. Რაღაც 50 მეტრის მოშორებით ჭური აფეთქდა და 80 კაცი მოკვდა იქვე. ხო და მოკლედ ისე ვიყავით დაწაფრული ისეთი ამბების შემდეგ რომ ფიქრეთ რომ ინდოეთში მეორე წასვლა ნამდვილად არ ღირთ, მაგრამ აიც დისკალობით მიგყვანა უფალმა იქამდე რომ აი ეს სიზმდეს შევხებოდით და აი დღეს მოლოდინია იმისა რომ საქართველოში დაბრუნდება. Da, ai 2009 წელს შეეხეთ წმინდა ქეთევანის წმინდა ნაწილს, მაგრამ შემდეგ დაიწყო ხანგრძლივი კვლევის პერიოდი და რა ხდებოდა აი ამ პერიოდში მეუფეო?
Culevam, urtmunota tu, satsna urde, satsmunoga hadais, ucilobeli, sinandule, ceșmar de barom, ule, cuen, oaugari, neutirim, tvice, bizgare, șei, sedat, suica, ditro, sinandule, ok, te am amabulis, nacili stenem, zaculevam, da, da, sura, roesaris, zusta tam periodis, calvatonis, scheulis nacili, da, es, sub sotahne sten, mama Georgiam, informație, vizuals, internetit, adenus, tvals, adenus, da, adenus, da, e americis arheologul, sazoga, da, vis, taskma, da, e dur, omelis, albat, kademot, nu, vis, gareșe, ustavno, da, otvor, sabota, ce este, da, mi-e hot, rad, ce am tiski, da, upro, sase harulo. Morțune, da, tu ești, ce ni, hti sad mi sa soba, kide, upro, kaiser, da, holo, Urzbuno tatuiz am soliduri sazuga do bizdasknam, a tuiz kiderti samhiliaris, tuiz un doblo bisa da urzbuno e bisa. A zero, am kulevas konda tavisi sirtule bi molodini, da am kulevas bolos kamočta tavisi da dobitim harec. Esi ko kvelaze maštaburi, erterti kvelaze maštaburi kuleva dijahta, Ide vert hel, mama Georgi, ai mecnierulat rogora da stureps arheologii. Romes n-am duilat, țminda de doplis, țminda națilia. Pesegi, hic camuricus metodze, o sau bari, se vise dare bulic na indurgenotip, ta ne scola feri, romul ma sta da stur, romari cu otnis indurgenotip, se scau ca siuri, evrul ca siuri, zarmul ma lovisaris, ta se dare bulic na sustati, madame nevisnalize, romul sa catul dan nicna. Cazaunili, Harlovaci, mi-am dat gândul că taram atunci în Duece, aram atunci este o necită, a germanii se arte, tam cu un laborator și ne cea tare boli, este analizul urmat, identuri, ghive, pasuhi dat. Da, orietă sametit, li se odzda hute că emberska avțala, cum arheologim. Ce-am ținut greu și mi-a ucat, este informația, vizualit, nu pe semen, ce vehmiane, intronizații este greza, e cu patriarhi, spus că e cu da, mașini cu a, auzi că mi-au pesrom, este Aghmocena Mohtada. Piton, indurim harizagui ca și dantros, ce-ți guilot sau din ce-ți guilot set, mat, am aghmoceni și sahe, uite-o de te scola pe rugăciune, mă upem zana. Magram, zic o sabolo, da. Mama glavul la parocovit, am și sahe, mi-mi tot rom, Adam este gauște vod, hom, unebrive, ghit horom, zis a putut zolza ghetem. E hlad gaci, da, mi-o cred că ta mi-o. Anu skepsis si trebuie să țaris. Tot ce-mi toașe, gaci ta azi râu, hoar, mohtez gadam, o țubă, pe crotură, e să vedem te ikne, ba. Are erti autoritatea lui Gamu Cema, da, sau letis, adas ureb, da, avțeleb, da, am informația. Documentația ți e guac, ce nu vola fris, culeu bis, titon, de inimis analiz culeu bis. Da, gavțel, da, informația, rom, siți mindi sanat flut. În urmă, am harem, erti milioane dolari mai tăcova. Este o urietă scrățel și este că ar oficialuri sau bris pe tros, este roța magii de asta mi scrie da sau brodit, ce am șeptat o zi trom rai cu auțile pe drum să care vă luși taburul nebuli cu da, erte ma arba sa că le vom adami as. Este ce nici nu vei lindu el, este tipirul nebuli cu. Am stat să cartul și să le încargă tiți nou den, dar m-am întoarom, e un milion de dolari, ce s-a zgâbeli, am colapris pe igloada, să cartul și da brune. Dar am indagit că trumă am de ce am șeptat o zi trum, gau că te-ai putut, că te-ai undut plus candagabas, român să ceau uitandit cu așii, da, s-a născut, am o gândit, că te-ai undut plus, este bine. Ce am spus, că o să-ți propui gau mașină, sper mă ocher, că da, e un milion de dolari, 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 Indul ăla, ara prognozii de bătii halkia, da, și el va este milioane, atât gai sau sau și el va să-i tot gustăm cu ciocanit, aru este. Da, aia m-a mucat nici șem de că tu șe ehmiene. Da, cum am dat, ce am holdri uri, ara m-a tot iertat, holdri uri, mi-a mutat era guac. Ic baton, ne zamu din tanda. Da, cum am dat, cum am dat, ne zamu din tanda. Am ce ai, ucam, ce nu ce zi, da, mă, că de budu, că. O să întreba și șe el va, am tocat cam să scrie, să-i tot la fara că e arședges, magram. Isro comunicația auzilebele am orhares șoris. Ai es minda meu pe os, ored, kithot, tu mim dinare obsai, am jamat, mola para gebe bindur mharestan. Mama Georgi, sa obreba, karkouli, eseti, mizan da sa khuluba tsaris, tkvat, am sa obrebshi da urtiertobis, anulobashi tu, tkvat, rogori, tempit unda, mohtes qvelaze mtavar, molinadze shetanqveba, achkareba nandulat arghirs, imitoro, Am mola pară că sartul ăsta este într-o manzilă studia, cu atât trebuie să se leba internetul mizeril țărul și raga țărti azi da fixul de zdat cu atât mere și ei tot sami tu am as știrdeva mțcobri mizând da sahuloba
რომელიც საბოლოოდ ჩვენ სამ მოლოდინს სამგვარ მიზანს აღწევს. Გულისხმობ რას? Ალბათ უნდა ჩაერთოს ამაში საგარეო სამინისტრო, ასევე უნდა ჩაერთოს ალბათ მეცნიერებათა აკადემიაც. ინდოეთის მხარემ არქეოლოგიურმა ნაწილმა თავისი მართლაც როგორც სპეციალისტების მეცნიერების ვალი პირნათლად მოიხადეს. Ყველაფერი არის დოკუმენტურად აღწერილი, მათი მუშაობის თითოეული ეტაპი. Ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ჩვენმა სამეცნიერო წრემ რაღაცა ფორმით უნდა ასახოს. Პირობითად ვთქვა, შეიძლება სამადლობელი სიტყვაც არ დავიშოროთ, იმიტომ რომ ნამდვილად დიდი საქმე გააკეთეს სამ ადამიანებმა. Ასევე საგარეო უწყებამ ალბათ შუამავლის როლი უნდა იკისროს, ეს არის სახელმწიფოებრივი თქვათ ვალია მათი და ვალდებულიც არიან რომ ეს გააკეთონ, რომ არ გახდეს ეს სიწმინდე შენდობოს სიტყვა ყიდვა გაყიდვისა და ვაჭრობის საგანი. Ეს ორივე მხარეს რა თქმა უნდა ჩრდილს მიაყენებს. Თუმცა ჩვენთვის მიზნის შესაძლებლად ალბათ ყველა საშუალების მოსინჯვა ღირს, მაგრამ მაინც ვფიქრობ როგორც მამა თქვა, რადგან ინდოეთში ქეთევან წამებულის მიმართ ჩამოყალიბდა ესეთი მოწიწებითი გრძნობა და მათთვის ეს ხსოვნა რომ დარჩეს დიდხანს, ალბათ უმჯობესი იქნება გაკეთდეს ქანდაკება, რომელიც მათ ამ ფაქტის შესახებ ყოველთვის დაუტოვებს ხსოვნას და ჩვენთან ეს სიწმინდე, როგორც ჩვენი ძვირფასი რელიქვია, გადმოვიდეს საქართველოში. Მაგრამ ვიმეორებ, ამას სჭირდება ძალიან ფრთხილი, ძალიან კარგად მოფიქრებული და გააზრებული თუ ჩვენი მხრიდან ვინ იქნება ჩართული ამ მოლაპარაკებაში და რა თქმა უნდა საპატრიარქო, იმიტომ რომ იქ თუ გადაწყდება დელეგაციის ჩასვლა, ეს უნდა იყოს ნამდვილად კარგად ორგანიზებული ისტორიული ფაქტის დამაგვირგვინებელი აკორდი. Ყველანაირად უნდა აისახოს თუ წერილობით საბუთში, თუ ფოტოფირზე, თუ ვიდეო მასალით. ეს უნდა გაკეთდეს, იმიტომ რომ ეს ერთი დიდი ფილმი უნდა იყოს იმ ღვთის წყალობისა, რომელიც მრავალი საუკუნის შემდეგ ჩვენ სერს ღვთისადმი, როგორც ჯილდოდ და სიყვარულის ნიშნად მოგვეცა ზუსტად იმ დროს, როდესაც ჩვენი ქვეყანა საჭიროებდა დიდი მოწამის კეთილი დედოფლის მფარველობას და შეწევნას გასაჭირის დროს, განსაცდელის დროს. ამიტომაც ეს ეტაპი კიდევ უფრო რთულია. მოძიება რთულია, მაგრამ ალბათ ამაზე უფრო რთული არის ბოლო ეტაპი. დასასრულს უახლოვდება ჩვენი გადაცემა და უნდა დავასრულოთ იმით, რითიც დავიწყეთ. წმინდა დედოფლის მოწამეობრივად აღსრულებიდან თითქმის 400 წლის შემდეგ მისი სამშობლო, მისი წმინდა ნაწილის დაბრუნების მოლოდინში. მომავალ შეხვედრამდე. Да, господи.